უკრაინული დრონების მასობრივი იერიში რუსულ სამხედრო ობიექტებზე ღამით ოკუპირებულ დონეცკში რამდენიმე საათის განმავლობაში იბომბებოდა ადგილები, სადაც ოკუპანტებს მოწყობილი ჰქონდათ კამიკაძე დრონებისა და სხვა საბრძოლო მასალების საამქროები. შეიარაღებული შეტაკებები იყო ღამით ავღანეთსა და პაკისტანს შორის საზღვარზე, დაღუპულია 10-ზე მეტი ადამიანი. მიზეზი ავღანეთის ტერიტორიაზე პაკისტანის ავიადარტყმა გახდა. ბრძოლები 7 რაიონში მიმდინარეობდა, რის შემდეგაც ავღანეთმა საომარი მოქმედებების წარმატებით დასრულება გამოაცხადა. დღეიდან შენგენის ზონაში ევროკავშირის არაწევრი ქვეყნის მოქალაქეებისთვის ელექტრონული შესვლა-გასვლის სისტემა ამოქმედდა. ინოვაციების მიზანია სასაზღვრო კონტროლის დაჩქარება. ტურისტებს პასპორტში აღარ ექნებათ შტამპები. ახალი სისტემა ჩაიწერს მგზავრობის თარიღებსა და ბიომეტრიულ მონაცემებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით აჭარაში თაღლითობისთვის 2 პირი დააკავეს. ერთი მათგანი მოტყუებით დაეუფლა მოქალაქის 2 მანქანას და მას 30,000 ლარზე მეტის ზიანი მიაყენა, ხოლო მეორე მართლსაწინააღმდეგო დაეუფლა ერთ-ერთი საწარმოს 50,000 ლარამდე ღირებულების ხორცპროდუქტს.